გაგეცნობით ესე მოკლედ და უფრო იმ პერსპექტივიდან, რაც დღევანდელ ჩვენს თემასთან კავშირშია. ესე იგი. აი, რუსკა, შენ სახელია და ელენე მიცნობენ იმ პერსპექტივიდან, რომლიდანაც არ მიცნობს მაგალითად ზურა. და აი, საინტერესოა, რომ ეს რაღაცა მარჯვენა და მარცხენა ჩემი, ესე ვთქვათ, პროფესიული საქმიანობის და ინტერესების, რაც მთავარია, და მისწრაფებების ორი გამოხატულება. იმიტომ რომ ესენი სხვა სამყაროდან მიცნობენ და ზურა სხვა სამყაროდან. და დღევანდელი თემა ზუსტად იქნება აი ამ ორი რაღაცის ერთმანეთთან გაერთიანება. და მოკეთ ამ ბევრი ზოგადად რო არ ვისაუბრო, ერთი არის მარკეტინგი და უფრო კონკრეტულად ჩემი მთავარი გატაცება მარკეტინგში ბრენდინგი და კომუნიკაციებია და აქეთ ამხარეს პიროვნული ორგანიზაციული და ლიდერშიპის განვითარება. და ჩემი კარიერაც ეგეთი, ანუ ესე ვთქვათ, პროფესიული ბექგრაუნდიც ეგეთია, რომ რამდენიმე კრეატიულ სააგენტოში მუშაობდი, რამდენიმე ბრენდის მარკეტინგის დირექტორი ვიყავი. მანამ სანამ არ აღმოვაჩინე, რომ ძალიან მაინტერესებდა ზოგადად ადამიანური განზომილება, მოდი ესე დავარქვათ, ყველაფერში, ანუ ორგანიზაციაში, ბრენდებში, აბსოლუტურად ყველგან. ჩემთვის აი რაღაცა ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი, ელემენტი, კომპონენტი, რაღაცა ფოკუსი ყოველთვის იყო ხოლმე ადამიანი. და მე მაშინ ძალიან პოპულარული გახდა რამდენიმე წელს, 3-4 წელს წინ ეს კოუჩინგი და რაღაც მენტორინგი და ისა და ესა და მოკეთ ეს ამბები და მაგ ინტერესით ჩავაბარე ერიქსონის კოუჩინგის ინსტიტუტში, სადაც რაღაც საინტერესო პრაქტიკული ცოდნა მივიღე, მაგრამ მე მოხვდი ერთ ძალიან საინტერესო ადგილას, რომელმაც უფრო მეტი სიღრმე და კიდევ უფრო მეტი ინტერესი შეძინა ჩემს ამ ინტერესს, რაც არის პიროვნული განვითარება. მოხვდი ლეო ინსტიტუტში, არ ვიცი თუ ხსმენიათ ამ ადგილის შესახებ. რომლის მიზანიც არის, რომ ადამიანებს დაეხმაროს, ადამიანებს, ლიდერებს, ორგანიზაციებს დაეხმაროს, რომ გახდნენ ცნობიერი შემოქმედები თავიანთი ცხოვრების. ცხოვრება იქნება ეს პირადი ცხოვრება თუ ურთიერთობები თუ ბიზნესი თუ ასე შემდეგ. და სულ ცოტა ხნის წინ, დაახლოებით 9 წლის წინ, გადავწყვიტე, რომ ასე ვთქვათ, ლეოდანაც აი რაღაცა ყოველდღიური მენეჯმენტის საქმიანობიდან წამოსულიყავი და დავიწყე ძიება, აი რა არის ამ ჩემი ორი ინტერესის რაღაცა თანაკვეთის წერტილის. და მივხვდი, რომ ეს არის ეს დაახლოებით ასე ჟღერს, რომ ჩემი სურვილი, აი რაღაც ინგლისურად კარგი სიტყვა fashion, ქართულად რაღაც ცოტა ესეთ სხვა ჟღერადობას იძენს ვნება მაგან ბავში, მაგრამ ჩემი fashion-ი მოკლედ არის, რომ ადამიანებს დავეხმარო, გამოხატონ თავიანთი ავთენტური თავი. ანუ გულწრფელად საკუთარი თავი და საკუთარი ხედვა თავიანთ საქმიანობაში. იმისათვის, რომ შექმნან უფრო ძლიერი კავშირები ადამიანებთან, პარტნიორებთან, კოლეგებთან, თანამშრომლებთან, კლიენტებთან, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს ცოტა ზოგადად კი ჟღერს, მაგრამ ჩემთვის ძალიან კონკრეტული რამე არის, რომ დავეხმარო ლიდერებს, გამოხატონ თავიანთ ბრენდებში, კომპანიების ხედვაში თავიანთი თავი და თავიანთი ხედვა, მისწრაფება, სურვილი, ჟინი, ეს ნება, რაც აქვთ საქმის მიმართ, რის შექმნაც უნდათ. იმისთვის, რომ მე ამ ბრენდმა ძალიან ძლიერი კავშირი შექმნას თავის ეკოსისტემაში, ხო? ანუ თავის კლიენტებთან, თავის პარტნიორებთან, კოლეგებთან და რაც ვთქვი, თანამშრომლებთან, ხო? ანუ ბრენდი თავის მხრივ იწყება კომპანიის შიგნიდან, ხო? ანუ რაც არ უნდა ბევრი ვილაპარაკოთ, რომ აი ჩვენ ამდენი ფოლოვერი ყავს, ამდენი კლიენტი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ანუ ღერძი ამ ყველაფრის მაინც შიგნიდან არის. აი ამ პროცესში მივხვდი, რომ ერთის მხრივ ლიდერების მხარდაჭერა იმაში, რომ კონდეთ უფრო ცხადი ხედვა თვითონ ვინ არიან, რა ინტერესი აქვთ და რატო აკეთებენ იმას, რასაც აკეთებენ, რატო ქმნიან იმ კომპანიას, იმ ბრენდს. ამაში მხარდაჭერა ერთი ამბავია და მეორე ამბავია მხარი დაუჭი, ანუ დავეხმარო ამ ადამიანებს იმაში, რომ ამ ხედვის გარშემო გააერთიანონ ზუსტად ის ადამიანები, ვისთვისაც ეს ხედვა ძალიან გულთან ახლოს მიიტანე, მოკლედ რა, მათი არის ასევე და უნდათ რომ ამ ხედვის ნაწილები გახდნენ. და რაც მთავარია, მე დავეხმარო ლიდერს, რომ დაეხმარო
დახმაროს თავიანთ თანამშრომლებს, რომ გამოვლინდნენ თავიანთი სრული რესურსი, პოტენციალი. შეიძლება ცოტა გაცვეთილი ფრაზა არის, მაგრამ დღეს ამაზე ბევრს ვილაპარაკებთ, რას ნიშნავს საერთოდ ეს სრული რესურსი და პოტენციალი და შესაძლებლობები, რადგან საქართველოს ბანკი არის ამ ყველაფრის სპონსორი. და როგორ შეუძლია ლიდერს მაგაში მხარდაჭერა? ანუ აი ამ ორ რაღაცაზე დავსვავთ დღეს ფოკუსს რა. ერთი როგორია ხედვა, რომელიც ლიდერს დაეხმარება, რომ სწორება კონდეს რაღაცისკენ და თვითონაც ანთებული იყოს ამის შესრულებისკენ, და რაც თავარია ამ ხედვამ აანთოს ადამიანები, ვინც გუნდში ყავს. და ამ პროცესში, ანუ ამ ხედვის რეალიზების პროცესში, რა უშლით ხელს ადამიანებს, რომ თავიანთი პოტენციალი გამოავლინონ, და შესაბამისად რა არის ის საშუალებები და პრაქტიკული რჩევები, რომელიც ლიდერს დაეხმარება, რომ შექმნას ისეთი კულტურა, სადაც ადამიანები მარტივად, რა ვთქვათ, ლაღად, მოქნილად გულით აკეთებენ იმას, რასაც აკეთებენ, რა. მე სიმართლე გითხრათ, მჯერა რომ ლიდერშიპი, ლიდერობა ამ ყოლაფრიდან იწყება. ანუ რომ მკითხეს, რომ აი ამ თემას თუ წაიკითხავ ლიდერის თანამედროვე გამოწვევები, დავიწყეთ ასე, რომ ChatGPT-ს კითხე, რომ აი რა არის გამოწვევები, აბა შენი აზრით მითხარი და ну რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ჩამონათვალს წავაწყდი და ძალიან ბევრ ასე ვთქვათ შემოთავაზებას ამ თემაზე, მაგრამ გულის სიღრმიდან რაც ვიგრძენი, რომ ჩემი აზრით ახლა ყველაზე რელევანტურია, ზუსტადაც იმიტომ, რომ ChatGPT ხელოვნური ინტელექტი ტექნოლოგიები ვითარდება, არის უბრალოდ ის, რომ აი ეს ადამიანური კაპიტალი, ეს რესურსი, რაც რაღაცნაირად უნიკალურია. როგორ გავაერთიანოთ იმ ხედვის გარშემო, რომელიც ლიდერს აქვს? და ლიდერზე როცა საუბრობთ ხოლმე, ძალიან ის არის, რა ქვია, რაღაც ისე მომავთ ხოლმე, ლიდერი და ვიღაც განსაკუთრებული და გამორჩეული, ან ჩვენ თვითონ თუ გავხდებით ლიდერები, ხან ხან გონია ხოლმე, რომ ძალიან გამორჩეულები ვართ. სიმდოში ლიდერი, მას სოჩერს ვიდეოშიც მომავ, არის ჩვეულებრივი ადამიანი, რომელსაც რაღაც მომენტში გაუჩნდა სურვილი, შეიძლება გულწრფელი, შეიძლება ცოტა რაღაცებით შეფარული, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს, რაღაც სურვილი და მოტივაცია, რომ რაღაცა შექმნას, სადღაც მივიდეს, რაღაცა შეცვალოს, რაღაც ხანაირად გააკეთოს, რაღაც თავისებურად გააკეთოს. და ამ გზაშზე, ამ პროცესში, ხო, ანუ ეგ შეიძლება სიტყვაზე მეც მინდოდეს, ხო, რაღაც შეცვალო, მაგრამ მე ამ ეტაპზე არ მაქვს საჭიროება და სურვილი, რომ შემგარშემო ადამიანები შემოვიკრიბო იმისთვის, რომ ამ ჩემს მიზანს მივახციო. ანუ ახლა ამას ძალიან ესე solo player-ო ვთხედავ ჩემს გონებაში. მაგრამ ლიდერი არის ის, ვისაც აქვს ეს ხედვა და პლუს ამ პროცესში, ან უნდა რომ ადამიანებიც გაყვნენ, იმიტომ რომ უბრალოდ არ უნდა რომ მარტო აკეთოს, ან საჭიროება აქვს, იმიტომ რომ მიზანი იმდენად დიდია, იმდენად კომპლექსურია, რომ ანუ ფიზიკურად ერთ ადამიანს ეგ არ გამოუ. ხო, ეს რაღაცა მარტივი განსაზღვრება დღეს, რატომაც კონცენტრირდებით ამ ორ რამეზე, ერთი ხედვაზე და მეორე, იმიტომ რომ ლიდერებს აქვთ რაღაც კონკრეტული ხედვა, ხედავენ თუ არა, ეგეც საინტერესოა. და მეორე, ხო, აი ადამიანების ერთობაზე, როგორ შექმნათ ისეთი კავშირი ამ ადამიანებთან, ამ ადამიანებსა და კომპანიას შორის, ამ ადამიანებსა და ლიდერებს შორის, ერთმანეთს შორის, რომ მათ უნდოდეთ აქ ყოფნა. და აი უბრალოდ რაღაცა იქ კარხასიაძე რო არიან და მოწონთ ამ ბიზნესკენ სერვული, მარტო მაშინ კი არა, არ რეგულარულად და ყოველდღიურად მიუხედავად წინააღმდეგობებისა, უნდოდეს რომ თავისი დრო, რაც ყველაზე ზურფასია ჩვენ ცხოვრებაში, აი ამ ამბავს მიუძღვნას რა. როცა ლიდერებთან მუშაობ ხოლმე ძირითადად კოუჩინგის მიმართულებით ან ბრენდინგის მიმართულებით, ეგეთ რამეს ვაწყდები ხოლმე, რომ ამ ადამიანებს აქვთ ძალიან ცხადი სურვილი და რაღაც კონკრეტული იდეები, ხშირ შემთხვევაში ძალიან განსხვავებული, განსაკუთრებული, აი მართლა რო გელაპარაკებ ადამიანთან, გულიდან რო გელაპარაკებ და რო აგანთებს რა, ეგეთი. და თავიდან ეს ყველაფერი ძალიან ლამაზად და კარგად და ისე რაღაც ფრთიან ფრაზებად ჟღერს, თუმცა თავისი რაღაცა მატერიალური ნაწილიც მოყვება, რა თქმა უნდა. მაგრამ მე პროცესში, რასაც ვაკურდები ხოლმე, რაც ჩემში ძალიან დიდ გულდაწყვეტას იწვევს, არის ის, რომ თვითონ ამ ადამიანებსაც, ამ ლიდერებსაც უჭერთ ხოლმე აი ამასთან ყოფნა ემოციურად, ხო? ანუ აი რაღაცა მინდა რომ შევქმნა, ხო? აი რაღაცა გავაკეთო.
არის დღეები, როცა ამასთან ძალიან დიდ ემოციურ კავშირს გვგრძნობ და არის დღეები, როცა არ მაქვს ეს კავშირი, ხო? ის ადამიანები, რომლებიც მენეჯერები ხართ, ახლა ბევრს საუბრობდით მიკრომენეჯმენტზე, ხო? ანუ ყოველდღიურ რაღაც საკითხებში რო იკარგები, სულ გავიწყდება შენი ფოკუსი რაზე არის, ხო? და ძალიან ბუნებრივია. უბრალოდ ჩემში რაღაც გულდაწყვეტას იწევს ხოლმე, ეგრო ვუყურებ ადამიანს, რომელსაც რაღაც ფრთები აქვს შესხმული, უნდა რაღაც იდეის განხორციელება, ძალიან კონკრეტული ხედვა აქვს იქამდე როგორ მივიდეს, მაგრამ მე აი კოუჩინგის პროცესში როცა იყო, უკვირველოდ ხვდები თუ საუბრობ, ამაზე ვუყურებ ეს რაღაცა როგორ იკარგება ყოველდღიურ რუტინაში. ეს ერთი და მეორე, ვუყურებ ხოლმე ადამიანებსაც, რომლებიც ამ გუნდში არიან. ვუყურებ რამდენად ნაკლები კავშირი აქვთ ამ ხედვასთან, ანუ რამდენად სუსტია ეს კავშირი ხედვასთან, ის რაც ბუნებრივია ლიდერიდან მოდის. და მე ამის გათვალისწინებით მათი ყოველდღიურობა კიდევ უფრო მეტად რამდენად აი რაღაცა ორიენტირის ნაკლებობას განიცდიან რა, იმიტომ რომ ანუ მე ეს ყველაფერი უბრალოდ ხდება, რომ მივედი, გავაკეთე ხელფასიდან ხელფასამდე, ოკეი, კარგად შევასრულე, რაღაცა პატარა პრომოუშენი მივიღე, რაღაც თავი მოვიწონე, წინ წავიწე, ესე, მაგრამ ეს ყველაფერი არის რაღაცა ყოველდღიურობის და რუტინის ნაწილი. რუტინას ცოტა უარყოფთ იგაგებით ხმარობ, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში ეგრე ვიხმართ. ხოდა რაღაც ჩემი мотиваციაც მაქედან მოდის, რომ აი როგორ და სიმართლე გითხრათ, მე ძიების პროცესში ვარ, ანუ ისე არ გამოვიდეს, რომ მე ხო ვიცი, ანუ მე თვითონც მიმუშავე მენეჯერულ პოზიციაზე, მაგრამ კიდევ უფრო მეტად ხშირად მიმუშავია ლიდერებთან, რომელსაც აი რაღაც ესეთი ხედვა აქვს, რაღაც ის გაკეთება შეცვლა უნდა და მე მას ესე ვთქვათ, კვალ თუ გვერდი გვერდ თუ მხარ და მხარ მივყვები და ვაკვირდები, რომ აი როგორ მივიდეთ მანქანამდე და ვეხმარები ამ ხედვის ინტეგრირებაში გუნდში. და ეგეც ძალიან საინტერესო პროცესია რა, მაგის დაკვირობა, რომ სად იკარგება ეს ხედვა, სად იკარგება ეს რაღაცა ინსპირაცია, დინამიკა როგორ იქმნება. ხოდა იმას ვამბობდი, რომ მე თვითონაც ძიების პროცესში ვარ, ანუ იმდენად მანთებს მე, არ ვიცი ყველა ეგრეა თუ არა, მაგრამ ჩემთვის ეგ ძალიან ძვირფასია, რომ ანუ რაღაც საზოგადოებაში, რაღაც ადამიანებში, როცა ჩნდება რაღაც საინტერესო იდეები, რომელსაც შეუძლია რაღაცები უკეთესობისკენ შეცვალოს, მე რა გვართმევს, ანუ რატო ვკარგავთ ძალას, უნარს, რესურს, გინდ ლიდერი და გინდ მისი გუნდის წევრები, რომ აი ეს ნათელი იდეა, რომელიც რაღაც ძალიან კარგს ემსახურება, ანუ ყოველდღიურობაში ამასთან ვიყოთ კავშირში და ეს შევქმნათ რა, ანუ რაღაც მართლა ეს არის რა, ჩემს გულთან ძალიან ახლოს არის მაგ კითხვაზე პასუხის გაცემა და ამ ამოცანის ამოხსნა. და მე თვითონ ძიების პროცესში ვარ, სულ მაგ პერსპექტივიდან უყურებ და პრინციპში დღესაც მე რაზეც ვისაუბრებ, მინდა რომ თქვენც ეგრე მიიღოთ, რომ რაღაც ჩემი ხედვა არის და მეორე ნახევარში ვიმსჯელოთ ერთად რა, ანუ თქვენი აზრიც მაინტერესებს, რომ ანუ რატო იკარგება ხოლმე რაღაც თქვენ თავსაც დააკვირდით როგორც მენეჯერებს და ასევე თქვენს მენეჯერებსაც. დარწმუნებული ვარ, ბევრს გეცოდინებათ, გაგონილი გექნებათ საიმონ სინეკის შესახებ. ხო? ვახსენოთ და დავწეროთ მისი სახელი. რომელიც რამდენიმე წიგნის ავტორია, მათ შორის ყველაზე პოპულარული რაც არის, ხო, არის start with why. ანუ პირველად იყო რატომ ესე თარგმნა პალიტრა, მე მგონი მაგათ გამოსას. და საიმონ სინეკი ეგეთ რაღაცას ამბობს, რომ ამ სოფლიოში რაც კი რამე ორგანიზაცია არსებობს, მისმა აბსოლუტურად ყველა ლიდერმა, ამ ორგანიზაციის ლიდერმა, იცის რა საკეთებენ. ხო, ანუ თქვენ იცით რა ბიზნესში ხართ, შენ ანუ აბსოლუტურად ყველა მიცის რას ვაკეთებ, ოკეი, ან ღვინოს ვაწარმოებ, ან საზღურგარეთ გამაგ, ან რაღაცა კონსალტინგში ვარ, ან ყველა მიცის რა საკეთებ. მე საიმონ სინეკი ამბობს, რომ გაცილებით ნაკლებმა რაოდენობა ლიდერებისა იცის როგორ აკეთებენ ამას და როგორ შეგულისხმობს აი უნიკალურობა რა, ანუ ოკეი, მე რაღაცა კონსულტანტი ვარ, მაგრამ აი რაღაცა ბრენდინგის და ლიდერშიპის დეველოპმენტის მიმართულებით, ანუ რა არის ეს უნიკალური, რასაც მე განსხვავებულად ვაკეთებ და საერთოდაც ანუ ამას როგორ ვაკეთებ, ხო? ანუ აქ რაღაც უნიკალური მეთოდები შეიძლება იყოს, ტექნოლოგია, მიდგომები, ძალიან ბევრი რამე ამ დეტალებში არ წავთ, იმიტომ რომ ეჭვი მაქვს, რომ თქვენ მე ბრენდინგის კურს ვინც ესწრებით, იქაც ამ თემაზე ისაუბრებენ. და მე ამბობს, რომ ძალიან ძალიან ცოტა ლიდერმა იცის, რასაც აკეთებს, რისთვის აკეთებს.
და რაღაც ძალიან ცნობილი და ჩემი აზრით უკვე კლასიკად ქცეული კონცეფცია არის. რომელსაც ეძახიან ოქროს წრეს. და თვითონ საიმონ სინეკი ამბობს, რომ აი წეგანასაც ვამბობდით, რომ ყველა მიცის რა რასაკეთებენ, ძალიან ცოტა მიცის როგორ აკეთებენ, ანუ რაში არის მათი უნიკალურობა, იმიტომ რომ ღვინოს და ამ ბევრია წარმოებს ან ექსპორტზე ბევრს გაქვს, მაგრამ აი შენ რითი ხარ უნიკალური. და მე ძალიან ცოტა მიცის რისთვის აკეთებენ. და ეს რისთვის არის ზუსტადაც ჩემი აზრით, რასაც შეგვიძლია დავარქვათ ადამიანური განზომილება. საიმონ სინეკი ამ კონცეფციას ძირითადად ფოკუსში სვავს კომერციული თვალსაზრისით, უბრალოდ კომერციულში რას გულისხმობ, ანუ კლიენტებთან მიმართებაში, უფრო მარკეტინგული თვალსაზრისით. მაგრამ მე აქ ძალიან მომწონს ის, რომ ეს ჩემი აზრით ართიანებს არამარტო მარკეტინგს, არამედ ესე HR-ი HR-ად რომ მოიხსენიოთ მაგ ნაწილსაც, ხო, ანუ ეს რაღაცა და მათ შორის ლიდერშიპსაც, მოდი ლიდერშიპი ვთქვათ, ხო. და ეს ადამიანი ამბობს, რომ ადამიანები გადაწყვეტილებებს სინამდვილეში იღებენ ემოციურად, ანუ პირველი გადაწყვეტილება, რაც გონებაში ხდება და დღეს ტვინზე ძალიან ბევრს ვისაუბრებთ, ხდება ემოციურად. და მე ის, რასაც ვამბობთ, რატომაც გადავწყვიტე ეს, უკვე სინამდვილეში არის უბრალოდ ამის რაციონალიზაცია ჩვენ თავთან, სხვებთან. და ამიტომაც ამბობს, რომ დიდი ლიდერები, რომლებიც ქმნიან ძლიერ ბრენდებს, მათი, ესე ვთქვათ, ურთიერთობა, კომუნიკაცია და საერთოდაც არა მარტო ურთიერთობა და კომუნიკაცია, ზოგადად როგორც ქმნიან ბიზნესს, რაზეც ასწორებენ, ანუ ღერძი და ვექტორი რაც არის ბიზნესში, იწყება აქედანო. და ერთ-ერთი ყველაზე ძალიან ცნობილი მაგალითი ამის არის Apple. ხო. რომელსაც ახლა დროს არ დაუთმობ, მაგრამ მაგალითად მოგიყვანთ რამდენიმე იმ კომპანიას, რომელთანაც ვიმუშავე და მარტოდ მიხვდებით მაგ, რა ქვია, შინარს. ერთი რას დავამატებ, რომ გუნდი შემთხვევაშიც ესეა. აი, ვისაც გუნდი ყავთ, ხო? და მე თვითონაც როცა მყოლია პატარა, დიდი არ აქვს მნიშვნელობა. ანუ როცა ვლაპარაკობთ ძალიან კონკრეტულ რაღაცებზე, რომ აი ჩვენი მიზანია ამ წლის ბოლოს, ანუ რა თქმა უნდა, ეგეთ კონკრეტულ რაღაცებს უნდა არსებობდეს, მაგრამ აი ეგ ისევ არის what, ხო? ანუ ამ წლის ბოლოს მაგალითად ყავდეს, მეცა გავიხსენო, რაღაცა პირობითად 20000 ახალი მომხმარებელი. ან რა ვიცი, გავიტანოთ რაღაც განსაზღვრული რაოდენობა ბოთლები საზღვარგარეთ. ან არ ვიცი, ავაშენოთ ახალი სკოლა, ხო? შეიძლება იყოს რაღაც 1 წლის პერსპექტივაში, 5 წლის პერსპექტივაში, არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ყველაფერი ის რაც ჩამოთვალე მარტივად მიხვდებით, რომ სადღაც ამ კატეგორიაში ჯდება, ხო, რომ აი აქ უნდა მივიდეთ. ესე ვართ მიჩაული ფიქრს. ანუ რამდენჯერაც რა პროექტსაც არ უნდა ვიმუშაო, რა ტიპის ადამიანთანაც, არ აქვს მნიშვნელობა ძალიან ესეთ რა ქვია კომერციულ საქმიანობაშია თუ აი რაღაც უფრო ესეთი აი სკოლა მაგალითად, რომელიც უფრო ესეთია ფილოსოფიური და ესეთი რა განსხვავებული ხვდებით განსხვავებას. ყოველას კითხვაზე პასუხი რო აი რა, ანუ რისთვის აკეთებ ამას არის ძალიან ესეთი basic რო რაღაცა სამ წლიან პერსპექტივაში მინდა რომ ახალი high school-ი ავაშენო. და ეხლა პარემ მაგალითებს მოვიყვან. სადაზღვაო საბროკერო კომპანია არის, რომელთან ზუსტად ბრენდინგზე და აი ლიდერშიპის დეველოპმენტზე მუშაობდით და კითხვაზე პასუხი რო არა, რისთვის აკეთებ ამ ყველაფერს? თან აი ყველაფერს, იმიტომ რომ ეს ადამიანი აი თავით ფეხებამდე, დილიდან საღამომდე ამ საქმეშია ჩართული და რქებით გააქვს ყველაფერი. და აი რისთვის ხარჯავ ამ ყველაფერს, რისთვის აკეთებ? და ანუ ამ კითხვაზე პასუხი იყო, რომ რაღაცა 5 წლიან პერსპექტივაში მინდა რომ საქართველოში ამ რაღაცა რეიტინგში, ამ სადაზღვაო საბროკეროების რაღაც გამოქვეყნებული რეიტინგი არსებობს, ვიყო number 1. Okay, მე დავჯექით და დავიწყეთ იმაზე ფიქრი, ეს რას ნიშნავს მისი კლიენტისთვის. ხო, ანუ ეს ხო ისეთი რაღაც არ არის, მამიტო და შეგეძლოს რომ გააზიარო, ხო? იმიტომ რომ რავი, საერთოდ ჩემი მიზანი აქეთ მინდა. ეს რას ნიშნავს კლიენტისთვის, რომ შენ გინდა რომ ნომერ პირველი გახდე? ეს რას ნიშნავს შენ თანამშრომლისთვის, რას მთავარია? და რას ნიშნავს ეს შენთვისაც რა? ანუ აი სად მოაქვს ენერგია? მოაქვს ენერგია თუ უფრო მეტად გართმევს თუ აი რა დავაკვირდეთ რა? და ამ დროს იწყება ძალიან აქტიური პროცესი, რასაც მე inside
ეს მულტფილმი როარ ინსაიდ აუტ ქვია ხო ძალიან ძალიან საყვალობარი ინსაიდ აუტ ბრენდინგს ვეწახი რა ან იმიტომ რომ ჩემთვის ბრენდინგი არ არის რაღაცა მოგონილი ლამაზი დავარცხნილი და ბაფთა შეკრული ბრენდები ბრენდინგი არის ვინ არის ლიდერი ვინ არის ლიდერშიპი ანუ ვინ არის ის ადამიანი ვინც ამას ქმნიან ანუ რა ამოძრავებთ რა არის მათი გულწრფელი мотиваცია სურვილი ხედვა და ეს ყველაფერი უბრალოდ გამოვიტანოთ ახლა გარეთ და სხვებსაც უთხრობთ ხო და აბა რა არის შიგნით და ქეკეთ და მეუდეთ რაღაც ეგეთ ამამდე რა ქვია განსაზღვრებამდე რომელსაც შეგვიძლია დავარქვათ აი ეს ამ ორგანიზაციისთვის ადამიანებს და მათ ორგანიზაციებს უთავისუფლებთ ენერგიას რომ ენერგიულად იმოძრაონ თავიანთი ბიზნეს მიზნებისკენ ანუ მე ხა დეტალებში არ წავალ არ მოუყვებია სადაც ვალ საბროკერო რას აკეთებს როგორ აკეთებს უბრალოდ მინდა რომ ანუ შეადაროთ ეს ორი ფრაზა ერთი რომ 5 წლიან თუ 3 წლიან პერსპექტივაში მინდა გავხდე ნომერ პირველი კომპანია სადაც ვალ საბროკერო და მეორე ეს ადამიანებს და მათ ორგანიზაციებს უთავისუფლებთ ენერგიას იმისთვის რომ ენერგიულად იმოძრაონ თავიანთი ბიზნესის მიზნებისკენ რაც მთავარი ამ პროცესში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სიტყვებს. ანუ თქვენთვის შეიძლება ეს რაღაცა ლამაზი სიტყვები ან არ არის ლამაზი, რაღაც კაი შინაარსი აქ ან არ აქ, მაგრამ ეს სიტყვები იმ ადამიანისთვის, იმ ლიდერისთვის არის აი მართლა გულზე ამოტვიფრულიო რომ იტყვენ. აი ხო არის თქვენ შემთხვევაში, ყველა შემთხვევაში იქნება ეგრე, რომ რაღაც სიტყვები არის, რაც თქვენ შემთხვევაში ძალიან რეზონირებს და აი ამ პროცესში რომ წაგიყვანოთ ახლა თითოეულ თქვენგანი აუცილებლად იპოვეთ რაღაცას. არ არის ეს აუცილებელი რომ რაღაც ორგანიზაციისთვის იყოს ანუ მაგალითად ერთ-ერთი მაგალითი რაც მაქვს ასევე მოყვანილი არის personal branding-ის кейსი, ანუ როდესაც ბრენდინგს უკეთებთ ინდივიდს, ხო? ანუ რაღაც პროფესიონალს და ერთი ეგეთი ადამიანი არის, რომელსაც არ დავასახელებ, ბიზნეს კონსულტანტი, მენტორი და კოუჩი არის, ანუ ბიზნეს მიმართულებით ძალიან დიდი გამოცდილება აქვს და ბოლო პერიოდი ძალიან დაინტერესდა ამ personal development-ით და executive coaching-ით. და ასე თქვა ჩელენჯი იყო, რომ რაღაცა ამ მისი ინტერესების კონსოლიდაცია მოგვეხდინა და თან რაღაცა ერთი სახით დაგვეპოზიციონირებინა და დასაქმებულების თუ კომპანიების თუ ლიდერების ბაზარს. და ამ შემთხვევაში ძალიან მარტივი იყო რა აი ამის ძიება. იმიტომ რომ რაღაც ადამიანს რო ელაპარაკები უფრო მარტივად მოდის რა. ინგლისურად არის სამწუხაროდ, მაგრამ ნუ რა ვიცი, ეგრე ლამაზად ჟღერს უფრო. Passion for expansion. ანუ აი ეს გაფართოების სურვილი, мотиваცია. ანუ აი ეს ადამიანი რო გაიცნოთ, რო გაიგოთ, რას აკეთებს, როგორ აკეთებს, სადმე რომ მიდის, რას აკეთებს და რას ქმნის, სულ ეგ არის. ანუ სულ ჯერ სულ თავის თავზე მუშაობს, რო როგორ გაფართოვდეს და რაღაცა არ ამარტო საქართველოში, არამედ აი სულ რაღაც networking-ში და connection-ებში და რაღაც ახალ რაღაც შესაძლებლობების შექმნაშია, ესე ინდივიდუალურად. და პლუს როცა ორგანიზაციაში მუშაობს, სულ ეძებს რაღაც გზებს, როგორ გააფართოვოს, როგორ გააფართოვოს რაღაც რესურსებით, ფინანსებით, რაღაც ახალი მარკეტებით, ახალი პროდუქტებით და შემდეგ. საინტერესო ის არის, რომ ორივე შემთხვევაში და ერთ მაგალითს მოვიყვან კიდე და მე ამ ნაწილში ავაჯამებ. კიდევ ერთი იყო სარემონტო სერვისის კომპანია, არის მანდაც დეტალებში არ წავალ, დრო რო არ დავკარგოთ. მათი მიზანი იყო რაღაც ახალი 5 მაღაზიის გახსნა რეგიონში იმ პროდუქტის, რომელსაც აწარმოებენ. მან ძალიან საინტერესო ის იყო, რომ ამ პროცესში აღმოჩნდა, რომ პროდუქტის მწარმოებლები კი არ არიან, უფრო სერვისი პროვაიდერები არიან და ეს პროდუქტი და წარმოება უბრალოდ რაღაცა დამხმარე არის ამ სერვისის, ანუ ეგ ძალიან დიდი ის ქონდათ რა, გაცნობიერება. მაგრამ მაგას თავი რო დავანებოთ, ამ მიზანთან მიმართებაში, როცა აი ამ ნაწილზე ვემუშავეთ, რაღაც ესეთი ამოვიდა, რომ შევცვალოთ სარემონტო სამშენებლო სფეროს კულტურა ისე, რომ ადამიანებმა აშენონ ლაღად და გარემოზე ზრუნვით. ანუ სამივე შემთხვევაში საბროკეროზე ვისაუბრეთ, ამ სარემონტოზე და personal branding-ზე. სამივე შემთხვევაში ზედაპირზე თავიდან, ანუ რასაც თავის თავს ეუბნებოდნენ, რასაც თავის თანამშრომლებს ეუბნებოდნენ, პარტნიორებს ეუბნებოდნენ, იყო ეს რაღაც ძალიან ის, რომ რაღაც ამ წელიწადში ვიყო number 1, ავაშენო ახალი ჰაისკული, ეს გავაკეთო, ეს გავაკეთო. ამ დროს ძალიან რთულია, როგორც Simon Sinek ამბობს, რომ ემოციური ძლიერი კავშირი დაამყარო სხვა ადამიანებს თავი რომ დავანებოთ საკუთარ თავთან. იმიტომ რომ მესვანც ეგრე ვარ ხოლმე დავკურებული ვარ, რომ ანუ რავი მიჭირს, რომ პირობისად არ ვიცი ეს ფრილანს და საკონსულტაციო ანუ ცოტა ორგანიზაციაში ყოველთვიურად ჩართული რო არ ხარ და შეცმასო შენ შემოსავლის რო ესე სტაბილურად ყოველთვი არ არის. ანუ ძალიან მიჭირს რომ კონცენტრირდე რომ მოდი ახა აი ამდენი უნდა იყოს შემოსავალი თვიდან თვემდე, ეს უნდა გავაკეთო
გაუკეთო, ისე და გაუკეთო. Ну, окей, ეგეც მოყვება, მაგრამ ეგ არ მანთებს. Ანუ, რა თქმა უნდა, ფული და შემოსავალი ძალიან კაია და ბევრს გვანთებს, მაგრამ ანუ ეგ არ მანთებს ისეთ მომენტებში, როცა მიჭირს, როცა არ მაქვს იმის რესურსი, რომ ავდგეთ და რაღაც განსხვავებული გავაკეთო, რაღაც შიში გავიარო. მაგრამ მანთებს ის, რომ ადამიანებს დავეხმარო, გამოხატონ თავიანთი ეს უნიკალური ავთენტური თავი, შესაძლებლობები და ხედვა თავიანთ საქმიანობაში. არ აქვს მნიშვნელობა პერსონალ ბრენდი არის, ანუ რაღაცა ფრილანსერია თუ კონსულტანტი არის თუ დიდი ორგანიზაცია აქვს. იმისთვის რომ მე შექმნა ძლიერი კავშირები თავიანთ თანამშრომლებთან და ბრენდებს შორის, კოლეგები, პარტნიორები, კლიენტები და ამავდროულად. ხო და ეს ძალიან საინტერესო პროცესია რა, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო პროცესი, რაც მერე გახდება ხოლმე აი რამდენიმეს უთქვამს, რომ აი მართლა რაღაც შუქურასავით არისო რა, რომ აი მრავი, სადაც არ უნდა წავიდე, ვიცი რომ აი ჩემი, ანუ ისედაც იცი რომ ეგ არის, ანუ სულ ეგ გამოძრავებს, მაგრამ ამას სახელს რო არ ქმევ და ამას რო ხედავ, რომ ვა, ანუ აქამდეც მაგას ვაკეთებდი, მერე სხვანაირი თავდაჯერებულობა გამატება შენ თვითონ, როგორც გინდ ადამიანს, გინდ დედას, გინდ მამას და გინდ ლიდერს. და მე ამას გრძნობენ სხვებიც. ეგაა ყველაზე საინტერესო. ახლა მე რო ვლაპარაკობ იმაზე, რომ აი ჩემი ფეშენი რა არის დაწნებული ვარ, გრძნობთ რომ ძალიან ჩემი არის ეგ. ხო და მაგას მე კლიენტთანაც, ან ვინმესთან როცა საუბრობ, ან რაღაც ბიზნეს შეხვედრა არის და რაღაც ახალი პროექტის შესაძლებლობა არის, ანუ როცა მე მაგასთან ვარ და მაგას გულწრფელად ვაზიარებ, ანუ ის ადამიანი გრძნობს მაგას და ხვდება რომ აა ოკეი, ანუ ეს არის გულწრფელად. მინდა თუ არ მინდა, ანუ მინიმუმ მაგიდაზე ყველაფერი დევს. ანუ ერთია რომ მე თვითონ მაძლევს ენერგიას და მოდი ლიდერებზე რო გადავიტანოთ, ლიდერს აძლევს თვითონ ენერგიას, ამიტომ რომ აი ამ ყოველდღიურობაში, მიკრომენეჯმენტში და ამ ეკონომიკურ კრიზისში და აქციებში და უმი დაიწყება და რუსეთი გავხდებით თუ რა იქნება, რომ ძალიან ძალიან რთულია, ანუ გამოწვევებზე რო საუბრობთ, შემიძლია ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ზუსტად არის აი ეს მუდმივი რყევები და გამოწვევები, მუდმივი რყევები და ცვლილებები და აი და აი რა რას უნდა მოეჭიდო, ანუ აი რაზე უნდა აიღო ორიენტირი, თუ არა იმაზე, რაც შიგნით არის, აი მართლა გულზე ამუტვიფრულიო რო იტყვენ. ანუ ერთი სხვა ეს არის მნიშვნელოვანი ლიდერისთვის და მეორე სხვა ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის თანამშრომლებისთვის, რომ მე ვიცოდე რატო უნდა ვიმუშაო შენთან, ანუ რას აპირებ, ანუ სადაა შენი გული და სული, ანუ რისი შექმნა გინდა. და მე დავფიქრე, ეს ჩემთანაც ახლოსაა, მაგაზე რომ ვფიქრობ, ბურზგლავს. და მე გითხრა, რომ ოკეი, მე თაქავარ, ხო? ანუ ეს რაღაცა პირველი, ესე ვთქვათ, ტანდემი, თუ რაღაცა შეხვედრა, კავშირი შედგა. Well, I involved the problem that the company is ისეთ საქმიანობა. So, in a private group, ხო? კი. და არის და პრაგმატული ტრანჩინარ, მაგრამ ეს კომპანია ბეი იმაც როგორ მოახერხო რომ დაბუჭო ფენონზე ეს რაღაცა ექსტრა ისე ახლა პირველი შემთხვევა რაც ახლა ადამიანს დაბუჭო და მარაც იქხათ ის მიზანი მე მგონი რომ მართლა ეგ იყო მაგის მიზანი ეგ ისედაც არის მიზანი კი ეს ლამაზი სარჩული თქვენი ხა ხა ძალიან კაი კითხვა ეგრე დაემთხვა რომ ერთ-ერთი პირველი პროექტი რომელსაც ვიმუშავე ამ იმით რა ქვია ბოლო პერიოდში მოკეთ იყო სკოლა რომელსაც აი არ ვიცი ღამე არ მეძინა ხოლმე ბურძგვისგან აი ვიტყვი რომ რაღაც სასწაულია რა აი მართლა მე თვითონ ზოგადად განათლების სფეროთი ძალიან დაინტერესებული ვარ მაგრამ ის რასაც ამ სკოლაში აკეთებენ და აი ყოველი შეხვედრა და აი რაღაც გარკვევა რას აკეთებენ როგორს აკეთებენ აი მართლა რა სუდაბურძგული დავდიოდი მართლა გეუბნებით ღამე არ მეძინა ხოლმე ამ ექსაიტმენტით რომ აი ხოლმე უნდა მივიდე რაღაც გავაკეთო და შემდეგ და მე იყო სადაზღვე საბრუკერა ზუსტად მაგის უსაყვარლესი ადამიანი და უკვე ჩემი მეგობარი, რომელიც იყო, აი, ჩემთვის ვეკითხებოდი, რომ ანუ როგორ მოხდა ესეთი ორი რადიკალური პროექტი ესე თუ და მეთქი, ალბათ იმიტომ მოხდა, რომ აი, ეხლა რა კითხოთ და მისვი, მაგ კითხვაზე გამეცა პასუხი რა. აი მართლა მანდ იყო ეგ მიზანი რა, ანუ ამ ადამიანის ასე თქვა ჟინი ეგ არის რა, რაღაც კონკრეტული, მაგრამ შენ ახსენე რომ ეგ ემოციური სარჩულიო შენ გაუკეთეო. ანუ მთელი მუღამი მაგაში რომ ეგ მე არ გამიკეთები, ანუ ეგ მისი სიტყვებია რაც ასე თქვა სიღრმეში, ანუ მართლა ეგ ამოძრავებს გულიდან რა. უბრალოდ ეს ჩვენ
ხო, ზუსტად. და სახელის დარქმაში და ეს სიტყვებიც მისი არის აბსოლუტურად და მაგითო ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს სიტყვები მისი იყოს და ეს არ იყოს მიწებებული რომ აიშენე ხას. რატომ? იმიტომ რომ ჯერ არ თვითონაც უფრო მეტი ენერგია აქვს, როცა მაგაზე სიცხადე აქვს და მაგას უკავშირდება. ეს იმას კი არ ნიშნავს რომ მისი მიზნები შეიცვალა. არა, ანუ აი ეს უბრალოდ, აი რაღაც თითქოს თან ბოდიში ისიცვლება რა ქვია, პრიორიტეტი, ანუ პრიორიტეტსაც ვერ დავარქვევ სიმართლე გითხრათ, პრიორიტეტი ისევ ის კონკრეტული მიზანია, რომ წლის ბოლოს ამდენი მილიონი კონდეს და 3 წლის ბოლოს ამდენი კონდეს და მაგაში არის, ანუ ევასება აი მართლა რა. მაგრამ ეს ძალიან რყევადია, ანუ აი ძალიან გარემოზე ხარ დამოკიდებული, ან გამოვა, ან არ გამოვა, ან ეს დაგთანხდება, არ დაგთანხდება, თანამშრომელი რომელიც წავა, ეკონომიკური კრიზისი, აქციები, აი ძალიან ხარ დამოკიდებული, მაგ რიცხვებს დასვავ თუ არა გარემოზე რა. მაგრამ აი ეს რა შინაგანად არის, რომ აი მე მამოძრავებს, რომ თვითოულ ამ მომენტში, თვითოულ დღეს, რასაც გავაკეთებ ამით ვიღაცას ადამიანს შეუმსუბუქო ეს სიმძიმე რაც აქვს იმისთვის რომ ეს ენერგია მივცე რომ მე როგორ ენერგიულადაც მივიწევ ჩემი მიზნებისკენ ეგრე ენერგიულად იაროს თავის მიზნებისკენ ანუ ეგ რო დაამუღამო ვაჰ ანუ მაგას ვაკეთებ და კი და ეგ მაგის კეთება მევასება და მე რე იხსენებდა რომ ცხოვრებაშიც ძალიან ბევრი ეგეთი მომენტი აქვს რომ აი ვიღაცაზე თავ გადაკული რომ აი ხა მოდი უბრალოდ აი ეს და ყველა საინტერესო ის არის როცა მაგას თან ხარ კავშირში და ანუ ეგ გაძლევს ენერგიას შესაძლებლობები, ფული, გაფართოება, ეს ყველაფერი თავისით ისე ლამაზად მოდის, რომ ანუ ეგ უბრალოდ უნდა გამოცადო, რომ მიხვდე, რომ ეგ მართლა ეგრეა და მე რაღაც პატარა მასშტაბზე ჩემთვის ეგ გამოცდილი მაქვს, რომ აი როცა ცნობიერებული გაქვს, ხომ ეს ვაი? ხო, გაცნობიერებული გაქვთ, ანუ შეიძლება ხა არ მოგეცეს მაგის შესაძლებლობა საშუალება რომ მაგას ახალი დაარქვა და ჩვენ ხა როგორ აკადემიურად საუბრობთ ამაზე რაღაც კონცეფციის მიხედვით, ანუ მაგრამ ძალიან ბევრი ბიზნესმა შეხვედრა, რომელსაც ეს დალაგებულად არ აქვს, მაგრამ აი ძალიან გულიანად გეტყვის რატო აკეთებს, რასაც აკეთებს რა და არ ჭირდება იმას არაფერი. ეს ამას შინაგანად უნდა დაუკავშირდე რა, ანუ აი მაგასთან, მაგ მიზანთან, მაგ დიდი იდეასთან კავშირს უნდა გრძნობდე. ხოდა შენ კითხვაზე პასუხი რო დაუბრუნდე, ესე იგი მე მჯერა რომ თუ ორგანიზაციას მართავს ადამიანი და არა რობოტი ან ხელოვნური ინტელექტი, რა თქმა უნდა იქ არსებობს რაღაც კონკრეტული მატერიალური თუ არამატერიალური რაღაც მიზნები. მაგრამ თუ მართავს ადამიანი, იქ ყოველთვის არის შესაძლებლობა, რომ არსებობდეს რაღაც უფრო ღრმა ისეთი მიზანი, რომელიც აი ამ ადამიანურ განზომილებას აძლევს კომპანიასაც, მოტივაციას აძლევს ადამიანებსაც, თვითონ ამ ლიდერსაც და ვაფშე სხვანაირ კავშირს ქმნის მეორე პარტნიორთან. აი ხა სად ეს სადაზღვო საბროკერო, ესე თქვა დამზნებელი რო წარმოიდგენ, რომელიც მიდის კლიენტთან, აი ამ შინაგანი მდგომარეობით. სად რომ მაგ შინაგანი მდგომარეობით მიდიხარო ხა მე ეს კლიენტი უნდა დავითრიო, იმიტომ რომ ჩემს პორტფოლიოში პლუს რამდენიმე მილიონი იქნება პირავითად რა. და სად რომ მიდიხარ იმ განზრახვით და ზიხარ და ლაპარაკობ, იგივეს ლაპარაკობ, რასაც იმ შემთხვევაში ელაპარაკებდი, მაგრამ ეს ემოციური განწყობა არის, რომ ანუ ხა მე მინდა რომ შენ აი ეს სიმძიმეები და თავის ტკივილები და რაღაცეები რაც გაქვს, აი ეგ მოგაშორო რა და აი ბიძგი მოგცე რომ რაც გევასება, რისკეთებაც გევასება, მაგას მიაწო და ბოლომდე აკეთო რა. ანუ მარტო ეგოდან არ ნაბოლი. ხო, საინტერესო კომენტარია. ხო, მე მჯერა რომ აი ამასთან როცა ხარ კავშირში, ხო, ანუ მანდ წამყვანი ზალა ეგო აღარ არის. ოღონდ ეგო არ გავიკოთ იმ გაგებით, რომ აი რაღაცა მე დიდური და მხოლოდ მე და ანუ ეგო ძალიან წყნარი, მშვიდი და ესეთი რა ქვია, უარყოფით ფიდბექის მიცემა რომ მოერიდება, ეგეც ეგოს ნაწილი არის, ანუ ანუ იმიტომ რომ ეგოისტურს რაღაც კონკრეტული იმიჯი აქვს, ასე თქვა კულტურაში, მაგრამ ეგოს ინდივიდში გაცილებით უფრო კომპლექსური არის, მაგრამ გეთანხმები, ანუ მაგაგებითაც კი, როცა ამ შენ განზრახვაში სვავ იმ ადამიანსაც, ანუ როცა ეს რაღაც გაგებით, ასე თქვა საჩუქარია მისთვისაც და შენთვისაც, ანუ ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ არსებობს ეგოს ეგეთი პერსპექტივაც, ანუ ეგეთი ეგოებიც, რომელიც აი სულ შენ აი მე შენზე ზრუნავ, სულ შენთვის და ის თავისთავი რო დაკარგული ყავს, ანუ მაგას თავისი დანახარჯები მოყვება, ხო, ამ მაგას თავის ტკივილები, ანუ აქ ლაპარაკი იმაზე, რომ აი მე რა მანთებს
და ამ ანთებაში, ანუ ამ мотиваციაში, აი რა შემიძლია რომ შენ გაჩუქო რა, ანუ შენ როგორ შემოგიყვანო ამაში და აი win-win სიტუაცია რეალურად ეგ არის აბსოლუტურად ყველა ურთიერთობაში, არ აქვს მნიშვნელობა დედა და შვილია თუ ლიდერი და მენეჯერი თუ კონკურენტი თუ არანაირ მნიშვნელობა არ აქვს. კარგი კომენტარი იყო ხა. ჩვეულებრივად რა არის ლიდერი კომპანიის მართავს და მე უცებ მიჩნდება რომ აი გავიდო ჩემი why რა არის, ანუ აი საიდან რა თქონდება თქვენი გიქირავთ და მაგაზე იმუშავოთ მე ხო ეგეს კაი კითხვა ხო ჩემი აზრით ეგ მაშინ ხდება ხოლმე როცა მატერიალურ წარმატებას მიაღწევენ და მიხვდებიან რომ რაღაცა არ არის საკმარისი, ანუ რაღაცა სიცარი არის. ხო, რაღაც პირველ ჯერზე რომ მიხვდებიან ხოლმე, მე უფრო მეტს შრომობე, რომ აბა იქნებ უფრო მეტი, რომ აბა იქნებ უფრო მეტი წარმატება და უფრო მეტი რომ მიღწევს, მაგრამ მაინც და აი მე იწყებენ ფიქრს, რომ რატო, ანუ რას ვაკეთებ? უცნაურად. ანუ აქ შემთხვევაში ბრენდინგზე ნაკლებად ფიქრობენ უფრო ფსიქოთერაპიაზე ან რაღაც სხვა რაღაცაზე. და მარტივად რომ უპასუხოთ, თუნდაც იქიდან მოდის ხოლმე ეგენი რაღაცას, ანუ ადამიანი მიფარდება, ხო აი ამდენ საქმეს ვაკეთებ, თუ რა აქვს ეს ციკლებზე და თავდაპირველად ყოველ მიფარდები ამდენ ინფორმაციას ვიღებ პოდკასტზე. სულ მოგდი შეხსენებები რა, ამბობ რომ აი შენ ყველა მაგალითად ელაპარაკე კი, მადლობა. ეს იყო საინტერესო პასუხი, და კიდე რაღაცას დავამატებ. მანამდე რომ უპასუხო, უშოდ ბრენდინგი, ანუ აი კომპანია რომ აქვს და ხა მოდი აი ამაზე ვიფიქრო, რატო ვაკეთებ, როგორ ვაკეთებ. ეგ როგორც წესი უდგებათ ხოლმე, იცი როდის? აი თავიანთი რესურსით რომ რაღაცას მიაღწევენ. და აი მე ხვდებიან რომ მეტი გაფზრდისთვის, მეტი გაფართოვებისთვის, ახალი ბაზრისთვის, ან აი ხვდებიან რომ რაღაცა თითქოს სხვანაირად უნდა გავაკეთო რა, აი რა არის საჭირო და ანუ როგორც წესი მე ბრენდი რომ აი ხა მარკეტინგი და აბა უფრო კარგად შევფუთოთ და რაღაცა და ანუ ისევ გარე ფაქტორებით გამპირობებული მიზეზი, მაგრამ თუ ჩემთან იწყება ხოლმე მე მუშაობას, ხვდებიან რომ ანუ მარტო მაგით ვერ შემოვიფარგლებით და მე ეგ პროცესი იწყება რა, არა მარტო ჩემთან სხვებთანაც კომუნიკაცია მოხდება, აი მარტო იმას გარეუბნები რაღაცა და პირო ხო ეს კარგია და ხო ზუსტად გაკრია რაღაცა კი ხო და მის რაც შეეხება მე თვითონს მაგის ძიების პროცესში ვარ, ანუ ესეც ეგრე ჟღერს პრინციპში რომ რაღაც მისია არის, მაგრამ სა რა ქვია, ერთი ინდოელი გურუ არის, მეც ნუ ესე ჩემი გურუ არ არის, მაგრამ რაღაც გულსმენ ხოლმე საყვარელი კაცია სადგურო, რომელსაც ეკითხები, ანუ რა არის ცხოვრების მიზანი თუ რაღაც purpose ხო, ცხოვრების დანიშნულება და ანუ არაფერი რომ ისხოვრო რა. აიმიტომ მე თვითონ ჩემი თავი ძალიან მახსოვს განსაკუთრებით ამ ეს რო შევიტყვე, ამით ძალიან გატაცებული ვიყავი რომ აი ახლა რა არის ჩემი მისია და ეგ უნდა ვიპოვო და რავი 1000 სემინარები და რაღაცები ვაკეთე და მივხვდი რომ აი ეგ მე პირადად ძალიან მაშორებს, ანუ ხა ამ ცხოვრებისგან რა. ის რაც გითხარით რომ როცა ლიდერებთან უმუშაობ რა მაძლევს ენერგიას, ანუ ეგ ანუ ვერ ვიტყვი რომ ის არის, ანუ ეგ უბრალოდ არის რაც ენერგიას მაძლევს, ანუ აი რაც არ უნდა ისე ვიყო დემოტივირებული არაფრის თავი და რესურსი არ მქონდეს, აი მაგას რო ვიხსენებ ეგ ენერგიით მავსებს რა, მაგრამ ეს არ არის რომ აი ახლა მე სამყაროში ყველა დავატრანსფორმირო და ეს რაღაცები შევცვალო, ამიტომ და სხვა შეიძლება რაღაცა ჩვენი კულტურა საზოგადოება რაღაც მაქეთ არის მიდრეკილი რომ აი რაღაცა დიდი უნდა შევცვალო, ეს განსაკუთრებით მილენიალების ეს არის რა ქვია ავადმყოფობა. ხო, მაგას ვამბობ, რომ აი რაღაც ძალიან დიდს უნდა შევეჭიდო და მე ამ სამყაროში რაღაც უკეთესობისკენ უნდა შევცვალო და ანუ წადი რა ჯერ შენი ლოგინი მიალაგე, ხო აი ძალიან მარტივი ამბავი. ხო და
ხო, უბრალოდ აი ეს ხა რავი რა სახითაც საუბრობდით არის რომ აი უფრო პროცესსაც ახავს რა ხა რაც წაგიკითხეთ რომ ეს რაღაც კონკრეტული კი არა რომ აი ხა ჩვენ ეს გავაკეთოთ არა ანუ თითოეულ მომენტში ჩემ კლიენტს დავეხმარო რომ ეს ზედმეტი რაღაცებისგან გათავისუფდეს რომ მეტი ენერგია ქონდეს ან კიდე სადაც მივალდა ვისთანაც ვიმუშავ ყოველას მეცო შესაძლებლობა რომ გაფართოვდეს რაღაც ახალ ბაზარზე გავიდეს რაღაც ახალი გააკეთოს ხო ანუ ისაც იმ მომენტში კი არა ძირითადად ბევრ მომენტში ენერგიას მოგცემს რა მაგას უფრო დავარქმევდი აი რისთვის და ეს დანიშნულებას. რომ გავამარტივოთ ტვინი შედგება სამი ნაწილისგან. ერთი არის ტვინის ღერო. ეს არის ლიმბური სისტემა, რომელსაც ასევე ეძახიან ემოციურ ტვინსაც. და ეს ძვირფასი არის ნეოკორტექსი, რომელიც განგვასხვავებს. და ახლა მოვყვები რა ტვინის ღერო არის ყველაზე ძველი ტვინი, რაც კიდე დამიწაზე ცოცხალ ორგანიზმებს აქვთ, იმიტომ რომ თავიდან ჩვენც ქონდა მხოლოდ. და პასუხისგებელი არის ბაზისურ ფუნქციებზე, როგორც არის სუნთქვა, გულისცემა, კუჭის მოქმედება, ძილი, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და პასუხისგებელია თვით გადარჩენაზე, ფიზიკურად გადარჩენაზე. ლიმბური სისტემა, ანუ ემოციური ტვინი, რომელიც არის სიამდეში კიდე უფრო პატარა, მე მგონი, რომელიც პასუხისგებელია იმაზე, რომ გადაწყვეტოს გარედან მიღებული ინფორმაცია, რასაც ტვინი იღებს, ხუთი, ასე ვთქვათ, სენს ხუთი შეგრძნებით. საფრთხეა თუ არა? ანუ მის ერთადერთი დანიშნულება ეგ არის, რომ რაღაც ინფორმაცია რომ მივიღე, აი თქვენ როგორ გამომხედეთ ახლა მე, ანუ ეს ჩემი ემოციური ტვინი რაღაც მომენტში ამას აღიქვავს, საფრთხეა თუ არა, ხა თავი რომ დააქნიეთ, всё, ანუ შუდა ჩემი ძლია ვიყო. ჰა? დამცველობით უნდა აქვს ჩვენ. არა, აი უბრალოდ წვეთს რომ ეს ახლა რაც მივიღე, საფრთხეა თუ არა და მე ამაზე აქვს რეაქცია. და რეაქცია რა არის? თუ საფრთხეა, უბრალოდ თუ საფრთხე არ არის, სისხლის მიწოდებას ჩვეულებრივად აგრძელებს ნეოკორტექსისთვის. რაც საშუალებას მაძლევს რომ ვიყო ადამიანი, ანუ რითიც განსხვავდებით, ხო? ანუ ეს არის ანალიტიკური აზროვნება, ეს არის ხედვა, ეს არის შემოქმედება, ხო, კიდე უფრო ესეთი წარმოსახვა, ყველაფერი რა, რაც რაციონალიზაცია, რაც ადამიანებს განგვასხვავებს სხვა ძუძუმწოვრებისგან და სხვა არსებებისგან. თუ საფრთხე არ არის, თუ ლიმბა ამბობს, რომ საფრთხე არ არის, მაშინ სისხლი ჩვეულებრივად მიეწოდება ნეოკორტექსს და ფუნქციონირებს ჩემი სრული რესურსით. მაგრამ თუ თქვა, რომ ოპა, აქ რაღაცა საფრთხის შემცველია, ესე ძახილის ნიშანი დავსვათ, მაშინ ამას ბლოკავს და სისხლი მიდის აქ, რომელიც თავისხრივ, ანუ თვით გადარჩენაზეა პასუხისგებელი, ხო? და ყველაზე ცნობილი ფრაზა რაც არის, ხო? Fight, flight, და freeze, ხო? ანუ საფრთხეა და თუ საფრთხეა, ანუ და შევებრძოლო, ანუ და გავიქცე, ან თუ ესაა რა, თუ ძალიან დიდი საფრთხეა, შეშდები. აქ საინტერესო ის არის, რომ ეს სისტემა, ესე ვთქვათ, მოწყობილი არის, ანუ ამან მოგვიყვანა აქამდე, ანუ ეს არის ძალიან მარტივად რო ახსნათ ჩვენი თვითგადარჩენის მექანიზმი, რომელიც სულ ჩართულია. ანუ მე თუ ცოცხალი ვარ, ეს ნიშნავს, რომ ეს სულ ფუნქციონირებს. ეს არის ის სისტემა, რომელმაც 14 ის ვიყავით მე მგონი, ჩვენ ჰომო საპიენსი ვართ, ხო? 14 ჰომო რაღაცა იყო რა, სხვადასხვა ჯიშის. და გადავრჩით მხოლოდ ჩვენ, და გადავრჩით იმიტომ, რომ აი ეს გვაქვს. და უფრო მეტიც ცოტა მეტ კონკრეტიკაში რომ წავიდეთ, ანუ აი კონკრეტულად აი ეს ნაწილი, რომელიც ძალიან სენსიტიურია ჩვენ შემთხვევაში. ანუ როგორი სენსიტიური ცით, რომ აი მაგალითად ბავშვობაში თუ არ ვიცი რაღაცა როლიკებზე ვიდექი და უცბად რაღაც წვიმიან ამინდში გიჟი ვიცრიალებ და ჩქარა წავედი და წავიქეცი და ხელი ვიტკინე და რა ვიცი 8 წლის ვარ პირობითად რა. ანუ ეს ეგრევე, ანუ ეს მემორის თექივით არის რა, ანუ მეხსიერების ბარათივით არის. ეს ყველაფერს იმახსოვრებს. იმახსოვრებს სისწრაფეს, იმახსოვრებს როლიკებს, იმახსოვრებს დაღმართი თუ იყო იმ დაღმართსაც და აი როგორ რაღაცას იმახსოვრებს, იცი, აი იმ მომენტში რისი სუნი იყო, არ ვიცი, რაღაცა. აი მე ასე რა ქვია, ფიჭვებს გაუარე პირობითად და ფიჭვის სუნი, ხო?
აი ყველაფერს იმახსოვრებს. და მე ეს ამას რო იმახსოვრებს, ანუ მე დროთა განმავლობაში ერთ-ერთი მაინც თუ შემოვიდა, აი რავი სადღაც ბორჯომში ვარ და უცბად ფიჭვის სუნი მოვიდა და აი ვაფშე არაფერს შუაში არც წვიმა არაფერს ისწრებენ. ანუ რაღაც დისკომფორტს მაინც იგრძნობ რა, ყველა ვარიანტში, ანუ ვიგრძნობ. იმიტომ რომ ამას დამახსოვრებულობა, ოპა, აი აქ რაღაცა საფრთხეა, მაგრამ ვერ ხვდა, ანუ შეიძლება რაციონალიზაციაც კი ვერ მოახდინო მაგის. ანუ ეხა ეს ხო, ეს ეხა სისტრაფე კიდე უფრო მარტივია, რომ სისტრაფეს გეშენ შეგიძლია თქვა, რომ აი ბავშვებაში რაღაც ავარიაში მოუყევი და რაღაც, მაგრამ აი ისე დეტალებში მიდის, რომ ვერც წარმოიდგენთ. აი ეგეთი სენსიტიური რო არის, ეგეთი დახვეწილი რო არის. მაგიტომაც ვარ დღეს აქ. ეს არის ამის დამსახურება და ამის მადლიერები უნდა ვიყოთ. მაგრამ ეხა რა შეასაქმე? ანუ ეს ფიზიკურ საფრთხეებისთვის, ფიზიკურ საფრთხეებისთვის არის იდეალური. აი, კარგ მაგალითს ვამბობთ ხოლმე, რომ ავტობუსი გზაზე რო გადავდივარ, ავტობუსი რო მოდის, ნეოკორტექსი იმ მომენტში არ მჭirdება, რომ აი ხა რა ფერია ეს ავტობუსი და მძღოლი ქალია, კაცია თუ რომელი საათია და რაღაც. ანუ იმ მომენტში მჭirdება ფეხები, ხელები, რომ უცბად გადავირბინო, ან უკან გავირბინო, ხო, რომ გადავრჩე ფიზიკურად. მაგრამ საქმე რაშია, რომ ეს ანუ დღესდღეობით ფსიქოლოგიური საფრთხეები უფრო მეტია ჩვენ გარშემო, იმიტომ რომ ჯუნგლებში და რაღაცებში აღარ ვცხოვრობთ. და სამწუხაროდ ეს სისტემა ზუსტად იგივენაირად მუშაობს ფსიქოლოგიურ საფრთხეებზეც. და ხა რა იგულისხმება? მაგალითად მაგალითად შედიხარ გამოცდაზე. რაღაც სკოლიდან რო გავხსნათ ან უნივერსიტეტიდან, ხო, შეხვედი გამოცდაზე, მომზადებული ხარ მაქსიმალურად, რაც შეგიძლია, ძალიან კარგად მახსოვს ჩემი უნარების გამოცდა, მაგალითად. შედიხარ და ანუ რაღაც მომეჩაი გონია, რომ ვაფშე ცარიელია რა, ანუ აი არაფერი არ მოგდის კითხვებზე პასუხი. აი გონია, რომ ვაფშე ყველაფერი დაგავწე. აი ცარიელი ფურცელი. მე გამოდიხარ, ნუ იქ რაღაცა დაჯღაბნე დაწერე, გამოხედი და მე აუ, ამაზე ეს უნდა დამეწერა, იმაზე ეს უნდა დამეწერა. ან კიდე უფრო ახლო მომავალი, კერდა ახლო პერიოდი რო გავხსნათ, რაღაც გასაუბრებაზე შედიხარ. ხო? რამდენჯერ ქონიათ ეგ кейსი, რომ ნეტა ესე მეთქვა, ის ზამბავი გამეხსენებინა, ესე მეჩვენებინა, ეს ანუ რატო ხდება ეგ? რატო არ მეწოდება? საფრთხეა და ხო, რატო გონია საფრთხე? რა საფრთხეებია იქ? არ მოეწერა. ხო, მაგარი ერორი აქვს, ვერ არჩევს. ანუ ეს სისტემა ვერ არჩევს ფსიქოლოგიურ და ფიზიკურ საფრთხეებს ერთმანეთისგან. ანუ ეს არის ჩვენი რაღაც სამის წიგნი საქმე ამაზე დაწერილი ინსტიტუტის დამფუძნებელს. შემდეგი ეტაპი ჩვენს ევოლუციაში, ესე ერქვა ადრე ამ წიგს, მაგრამ მე დავარქვით ცხოვრებაში სიმიღმა. ხო, იმიტომ რომ ანუ აქამდე რადგან, ანუ ეხა რომ დაფიქრეთ რამდენი ხანი ადამიანი არსებობს და ძირითადი ნაწილი ჯუნგლებში და გამოქვაბულში და ომებში და რაღაცებში იყო, ხო? ბუნებრივია, რომ ეს იყო პრიორიტეტი, მაგრამ ნუ ბოლო პერიოდში რომ განვითარდეთ და დავიხვეწეთ და რაღაცა ისეთი კომფორტული საცხოვრებელი პირობები შევქმნით, ეს იმდენად რელევანტური აღარ არის, ანუ ამას დააპგრეიდება ჭირდება რა, რომელიც გაარჩევს ერთმანეთისგან, რომ აი ეხლა მე შენ ჩემზე რას ფიქრობ, მოგწონო არა, არ მოგწონო არა, აქედან რომ გახვალ, გამაკრიტიკებ, რა სიტყვი, როგორი იტყვი, ანუ მიუხვდე რა, ანუ მაგით არ მოუკვდები. მაგაზე ანუ ხდები სულ რო ეგ მოხდეს. მაგრამ სინამდვილეში ჩემს უჯრედებს ეგ გონია, რომ აი ეხლა ცოტა ისეთი სახით რომ გამომხედა და რაღაც ესე. ან კიდე მახსოვს ერთხელ რაღაც ვორკშოპს ვატარებდი და ამას ყვებოდი რა. და წი ვიღაც გოგოსის და ესე თავს იქნებს. აი ერთი 10 წუთი. ბოლოს ადგა და გავიდა, დასრულებული არისო. და ღმერთო, ანუ ეგ იყო ჩემი, აი ზუსტად რასაც ხსნიდი, ეგ იყო რა. ანუ ხა არ მოვკვდები. ეს გოგო თუ ფიქრობს, რომ ეს სისულელია, ან არ მუშაობს, ან ვაფშე ნეირომეცნიერია და შეიძლება უფრო მეტი სიღრმეებით. ანუ არ, მაგრამ სიამდვილეში ის ხდება, რომ ანუ მაგ დროს ჩემს სხეულს გონია, რომ აი ხა შეიძლება მოვკვდე. ანუ ბიოლოგიურად ეგ ხდება. მაგრამ ხა აი საინტერესო საიდ ეფექტი ამისი რა არის, რომ ანუ ეხლა მე თუ იმის მეშინია, რომ შენ აქ მაკრიტიკებ, ან ჩემზე რა სიფიქრებ და ასე შემდეგ, ხო? და ამ დროს რო ჩემი ნეოკორტექსი, ანუ ამ საფრთხეს თუ აღიქვავს ეს ხო იბლოკება და ეს აქ მიდის და ანუ უფრო ვერ, ხო, უფრო ვერ. ანუ ეს ფსიქოლოგიური საფრთხეები, სადაც გვაქვს და ანუ განსაკუთრებით როცა ჩვენს იმას რესურსს ეხება, ხო, საქმე რო ეხლა უნდა გამოვამჟღავნო ჩემი თავი და ის და ეს რაღაც. ანუ თუ დავიჯერე მე რომ აი ეხლა ამ საფრთხის წინაშე ვარ, სინამდვილეში რაც ხდება არის რომ ჩემს ნეოკორტექსს სისხლი არ მიეწოდება, წვდომა არ მაქვს ჩემს ანალიტიკურ შემოქმედებით იმ ამ რაღაცა ჩემს პოტენციალთან.
და სისხლი მიმდის მაშინ რა ქვია კუნთებში და მე სახში მივარდა აუ რაღაცა ეს ადგილები ცოტა დაღლილი მაგრამ რა ხوار ვირბინე მაგრამ რამდენ ჯერ ყოფილა ეგეთი რაღაც და სინამდვილეში აქ ეხა იმისთვის რომ არ მინ თუ არ მინდა რომ შენ გამაკრიტიკო ხო და ჩემზე რაღაც სუბი ილაპარაკო მაგალითად მოყავს ხა ანუ პირიქით ეს რესურსი აქ მჭirdება რა ხო აი სასაცილოა მაგრამ ეგრე სამივე იდეაში გადარჩენის ეს არის რა მდგომარეობა რომელიც ნიშნავს რომ სისხლი რომელიც ჩვენი ენერგიის ანუ ენერგია როგორ მოძრაობს ხო სისხლის საშუალებით და სხვა შეიძლება ეს ნაწილი დაახლოებით 20%-ს მოიხმარს სისხლის მაშინ როცა თვითგადარჩენის მოდში გადადის ანუ ეს ნიშნავს რომ სისხლი სხვაგან არის საჭირო და საიდან მიაქვს აქედან ხო ამიტომაც არის რომ ჩემს პოტენციალს ანუ ეს პოტენციალი ხო ძალიან ზო გადაჯღერს ხოლმე ხო აი სრული პოტენციალის გამოყენება და აი ყველამ თავის რესურს გამოიმოს სიამბიუში არის ეს ანუ ყველა ადამიანს აქვს რაღაც შესაძლებლობები ზოგს ისეთი ზოგს ასეთი მაგრამ იმის გამო რომ 99% შემთხვევაში დღის განმავლობაში არამედ სამსახურში, არამარტო სამსახურში, არამედ სახლში, ტაქსში, მაღაზიაში, იმაში, ამაში, სულ ვართ რაღაც ფიქრებით გარემოცული, რომლის 99% არის საფრთხის შემცველი. მაგიტომაც თითქმის არასდროს არ გვაქვს სრული წვდომა ჩვენს პოტენციალთან. მაგრამ მთელი მუღამი იმაშია, რომ ანუ ეს იცვლება, ხო? ანუ ლობოტომიზაციას ვეძახით ამ პროცესს. ლობოტომია არის, ადრე აკეთებდნენ რამგან ოპერაციას, ტვინს იღებდნენ ხოლმე რა, აი ჩათვალე რომ აი მაიმუნი ხდები რა, ან ტვინს გაცლიე. მაგრამ ეს დონე ლობოტომიზაციის სხვადასხვა დროს სხვადასხვა არის რა. ეხა რა ვიცი, რაღაც ამერიკის პრეზიდენტის ადგილას რო დაგაყენო, ნუცბად და გითხრა, შეხტი ახლა რაღაც ფიჩი თქვიო, დაბრუნებული რეგვერაფერს მოდეთ. ხო? აი ზუსტად მასშტაბის ამბავია, ხო, აი მასშტაბის ამბავია რა, რომ აი რაღაც სამსახურში მივედი და უფროსმა მითხრა, რომ რაღაცაზე გვაქვს ალაპარაკო. ანუ სხვადასხვა ადამიანში სხვადასხვა დოზით ლობოტომიზაციას გამოიწვევს. იმის და მიხედვით გუშინ რა მოხდა, ხო? ან რა ვიცი რაღაც შეხვედრაზე შევედი და არავინ მომესალმა და ყველამ გააგრძელა ლეპტოპში რაღაცების შხაკუნი. მე თუ სენსიტიური ვარ იმის მიმართ, რომ ყურადღებას არ მომაქცევენ, უარ მყოფენ, ისა ეს არ ვარ საკმარისად კარგი, არ ვარ საკმარისად საინტერესო მათთვის. ოპა, ჩემი ლობოტომიზაციის დონე საკმაოდ მაღალი იქნება, მაგრამ თუ ანუ ეს რაღაცა ჩვენში მიღებულია და დიდად ამაზე სენსიტიური არ ვარ, შეიძლება გავატარო, ხო? და მაგიტომაც არის ხოლმე, რომ სხვადასხვა ადამიანები სხვადასხვა სიტუაციებში, სხვადასხვა რაღაცეებზე ვარდებიან. აი ეგეთ რაღაცას ვეძახით, ხო? ანუ რამდენჯერ ყოფილი ეგეთ кейსი, რომ მეგობარი გიყვება რაღაც სიტუაციას და ანუ ვერ ხვდები ვაფშე რატომ ეშალა ნერვებიან. ხო, იმიტომ რომ ანუ შენთვის არ არის ეგ სენსიტიური, მაგრამ მისთვის სენსიტიური. ეგ თალკი ამბავია კიდე, რომელსაც ახლა სიღრმეებში არ წავოთ, ანუ ეს რადარები ვითქვაქ რა, თითოეული ჩონგანი ჩვენი ბავშვობიდან გამომდინარე სხვადასხვა რაღაცებზე ვართ სენსიტიური. ვიღაც ფსიქოლოგიურ თვალსაზრისით, ვიღაცას უარყოფის შიში აქვს, ვიღაცას კრიტიკის უმეტესობას ბევრი რამე გვაქვს და ყველა. მაგრამ არის რაღაცები, რაც აი 1 2 3 წამყვანი არის და მაგაზე გვაქვს აი მართლა რადარები ვთქვი. თუ ის სულ ჩართული, იმიტომ რომ ეგ თუ საფრთხეა ჩემთვის რომ ვიღაცამ გამაკრიტიკოს, ანუ აი რა ვიცი, აი პროსტა გვერდზე რომ ვიღაცას გახედოს, მაშინ როცა მე რაღაცას ვაკეთებ, ანუ ეს უკვე ჩემთვის საფრთხეა, ანუ ვიღაცას თავი დრო აქვს იქ ჩაწეული და აი მე საინტერესო არ არის მისთვის, ხო? და ნუ რა ხდება, ანუ ჩემი რესურსი, ფიქრო, ანუ ნელ-ნელა იწევს რა. ესე ვარ ყველა ლიდერი, მეწარმე ექიმი, ეს რა ქვია, შვილი, დედამთილი, ან ყველა ადამიანი, ვინც დედამიწაზე მოძრაობს, ესე ფიქრობს. ესე ფიქრობენ თქვენი თანამშრომლებიც, თქვენი უფროსებიც. და ესეთი თვითგადარჩენის მექანიზმი გაქვთ თქვენ თვითონაც. ისმის კითხვა ამ ორი რაღაციდან გამომდინარე, რაც ვისაუბრეთ. რა არის ლიდერის როლი? ჰა? ისე ჩავხტო. ჩავხტო. აუწიოს. ხა. შიში მოუხსნას. მაქსიმალური ხო, აი შიში მოუხსნას როგორი რაღაცა, იცი რომ უსაფრთხო გარემო რა. ხო, ფსიქოლოგიურად უსაფრთხო გარემო. მაგრამ აი ეგ ძალიან კომპლექსური თემა არის რა. ანუ არ მოატყოს. ხა, ვითარ მისი თანამშრომლები რესამსახურება და პირდაპირ უთხრეს. აჰა. თქვენც ამისთვის აგირებთ მუშაობას ხოლმე. ხო, სანდო. ხა, უსაფრთხო გარემო, სანდო გარემო. ხო. აი, წინა თაობის განსაკუთრებული, ან წინის წინა თაობის განსაკუთრებული, რომ აი, ის
რაღაც ახალ საკონდიციი რაღაც ან პიმ ამაში გამდინე რომ გადაჩენის იმში გამდინე რა სულ და აი ეკიპები რაღაც როენ წარმატებას ხო ხო ძალიან კარგი თვა ხო წინა თაობარი ეგეთი იყო ეხა ჩვენ რავშვებით ჩვენ შულებს ვზრდით რომ შენ ხარ საუკეთესო შენ ხარ ყველაზე კარგი სოფლიოში ყველაზე ლამაზი ჭკვიანი ვაიმე რა ლამაზი რაღაც დახატ ისიც და ესეც ერთი და იგივე ორივე ერთი და იგივეა იმიტომ რომ ანუ ეხა ეგ ცოტა რაღაც სხვაგან მიდის მაგრამ ჰა? არა, მაგაც თვითონ კითხვა რაც იყო, რომ მაინც აღწევენ წარმატებას, თუ რას ხო, აი მე თვითონაც მაგის პროდუქტი ვარ, ანუ მიხედავთ იმისა, რომ მე ხშირად მაქებდნენ ხოლმე, ანუ და ეხა რაც ვთქვი, რომ ბევრს რო ვაქებ, ხო? ანუ ჩემს გონებაში, რაღაც 6 წლის ეკოს გონებაში, რაღაც ეგრე დაალაგდა სამყარო, რომ კარგი პერფორმანსი თუ გექნება, კარგი გოგო თუ იქნები, კარგად მოიქცევი, მიღწევები გექნება, რაღაც მისაღები იქნები, უსაფრთხოდ იქნები. ანუ საბოლოო ჯამში ბავშვს ხო უსაფრთხოება უნდა, უბრალოდ სიყვარული. იმ მომენტში სიყვარული უნდა, მაგრამ მე სამსახურში ხა სიყვარული კი არ, მე და სამსახურში უკვე დაფასება მინდანო სიყვარული რაღაც განსხვავებულ ფორმებს იძენს რა. მაგრამ ანუ რა მნიშვნელობა აქვს მაქემდნენ ბევრს თუ პირიქით პრესავდნენ და მეუბნებოდნენ რომ არ ხარ საკმარისად კარგი, ანუ მაინც ორივე მკარნახობს რომ სტანდარტი არის რაღაც რომ იყო მაგარი რა. და ანუ ამ შემთხვევაშიც და იმ შემთხვევაშიც ჩემი ეგო ეგრე მუშაობს და იწყებს ხო, მოლოდინებს და პლუს ანუ ეგეთი თვისებების განვითარებას ვიწყებს ჩემ თავში და აი ჩემს გონებაში მიზნები არის ეგეთი, რომ აი ახლა ამ უნივერსიტეტში უნდა ჩავაბარო, მე იქ უნდა ჩავაბარო, მე აი ეს უნდა გავაკეთო, ის უნდა გავაკეთო, რაღაც და სულ მაგ მიზნებში ვარ. აი წეღარ ვლაპარაკობთ სადაც ვოსაბროკერო იქნება თუ სკოლა იქნება თუ რა იქნება, აი ეგეთ მიზნებში, რომ გარედან ვინ რას მკარნახობს, ანუ ბევრი ფული კაია, რაღაცა ზოგიერთ შემთხვევაში ბევრი ფული არ არის კარგი და უფრო აი რაღაცა ინფექტის ხომ და კარგი, მაგრამ სულ ვიყურები გარეთ. იმიტომ რომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ვიყო უსაფრთხოდ, ანუ ვუყვარდე, პატის მცემდნენ, მიმიღონ, მაფასებდნენ და ბევრი სხვა ფორმა აქვს რა. ლიდერობის გაზრდილი ბავშვები წარმატებულები ხდებიან. ხო და აი ნახე მაგაში ძალიან ეს არის რა ქვია, ჩემი პირადი გამოცდილებით. ეგ მიდგომა ხშირა დავითარებს ხოლმე ადამიანებში, რასაც ვეძახით თვით კრიტიკას. ან თვით დარწმუნებული ვარ, ბევრი აიწევს ახლა ხელს რომ ვიკითხო თვით კრიტიკულები თუ ხართ, თქო ხო? ანუ ყოველას გვაქვს ეგ შინაგანი კრიტიკოსი რა, იმიტომ რომ აი ზუსტად მაგიტომ რომ მითხრეს რომ აი ეს არის სტანდარტი, ან პოზიტიურად ან უარყოფითად, ვიღაცას პრესავდნენ, ვიღაცას აქებდნენ, მაგრამ სტანდარტი ეს არის და შენ ახლა გადაუწყვიტე რომ თუ სტანდარტი ესა და მიღებული ვიქნები, იმ შემთხვევაში თუ ამისკენ ვივლი. ვიღაცები აღწევენ, ვიღაცები ვერ აღწევენ, მაგრამ ორივე შემთხვევაში არასდროს არ არის საკმარისი. და სულ შეგინა ჩართულია ეს კრიტიკოსი, რომ არ არის საკმარისი და მეტი და მეტი და მეტი და მეტი. ანუ წარმატებას ვიღაცა რომ მიაღწევს ისევ და ისევ მაგ მდგომარეობიდან, ხო? უფრო მეტი და მეტი და კრიტიკოსი და ეხა ვაი ეხა არ გამოგივიდა და ვაი რა მოხდება და ჰაი ჰუი და რას ფიქრებენ. ანუ ისევ და ისევ მაგ დროს ხარ ისევ თვითგადარჩენის პროცესში. ანუ წარმატებას მიაღწიე, მაგრამ მიაღწიე რაღაცა ნაწილი ტვინით. იმიტომ რომ თუ მაგ იმაში ხარ გონკებში ხო? ისევ და ისევ ხარ მაგ თვითგადარჩენის პროცესში და ისევ საფრთხებთან მიმართებაში, აი, ოღონდ აი ძალიან შინაგანი პროცესია რა. ანუ თუ კრიტიკოსი ჩართულია შიგნიდან და გაფუშინგებს, ეს ნიშნავს, რომ ანუ შენი რესურსი ძირითადად მიდის აქ, პროცესის თვითგადარჩენაზე რა. იმიტომ რომ იმ მომენტში საფრთხე აღიქვავს შენი გონება მაგას. და თუ აქ მიდის, ეს ნიშნავს, რომ მე წარმატებას მივახწია, მაგრამ მივახწია ნახევარი ტვინით, ან 30%-ით, ან 40%-ით. ხო და მაგაზე ერთი კარგი იმას ამბობენ ხოლმე ჩვენ ერთ-ერთი კოუჩი, რომ ეუბნებიან, რომ აი ეს კრიტიკა ხო კარგია, საწყავს მაძლევს რა და ეგ ჩემ ტყავზე მაგ გამოცდილი ძალიან კარგად. აი სულ რომ აი დავა, აი მიაწოდა, ხო უფრო მეტი და არ არის ეს საკმარისი და აი ის ჯობია და ის უკეთესია და არ გამოვა და აი სულ მე არ მადრაივებს. ხო, ვიღაცას მეტად, ვიღაცას ნაკლებად. ხო და ეს კრიტიკა მოკეთო, საწყავს გაძლევსო რა და რო წარმატებას მიაღწიეო და
არა, ეგრე კი არ არისო. შენ მაგ წარმატებას მიიღე, მიუხედავად იმისა, რომ კრიტიკა ქონდა ჩართულიო რა. და ზუსტად აი ამ კითხვას სამს პასუხს რა, რომ მე რო ეგ არ მექნა 30 წელი მაგის, ანუ გაცილებით მეტი მოხდებოდა. ის მდგომარეობა რაშიც მე ხა ვაცნობიერებ, რომ აი რა მინდა, მე მართლა რა მინდა და აბა მე მე რა მომძრავებს და აბა იმას რომ მოეწონება და ამას მოეწონება, ან ეს წარმატებად ჩაითვლება და ეს არ ჩაითვლება და ეს კარგ დედობად ჩაითვლება და ეს კარგ ცოლობად, ანუ ეგ არაფერი. ანუ აი ხო, აი მე რა და ოღონდ ეს რა თქმა უნდა არ უნდა გადაიზარდოს იმაში, რომ აი ხა ჩემი კომფორტი და მე მარტო აი ეს მინდა. არა, პირიქით, მთელი მუღამ იმაში რომ აქ რო შიშები მოდის, ამ შიში გაიარო რა. და აი კარგად გადავედით ახლა ლიდერის ემაზე, რა ქვია, როლზე. ანუ როლის კი არ არის, რომ ინკუბატორის იმაში ვამყოფ, რომ აი ახლა ყოლა კრუხივით, რომ ყოლა კარგად იყავით და ყველაფერი კარგად არის და არავის თუც არაფერს არ უუმნებით და აი შენ მაღაზია, ანუ ეგ ინკუბატორი, ანუ არა. არ ვიცი, არც წიწილები ვარგა და არც ქათმები და არც კვერცხები ინკუბატორის. მეტეს ადამიანები პირიქით, ანუ მე როგორც ლიდერი დავეხმარო მეორე ადამიანს იმაში, რომ აი ამის ცნობიერება ქონდეს, რომ და ამას ვეძახით ჩვენ დამკვირვებლის პოზიციას, იმიტომ რომ მე არ ვარ ჩემი გონება. ანუ კი გგონია რომ ჩვენ, ანუ მე ვარ ჩემი გონება, ანუ რასაც ჩემი გონება ფიქრობს და მეუბნება, მე მგონია რომ ეგ ვარ. მაგრამ ეგ უბრალოდ არის რაღაც ერთ-ერთი ნაწილი, ერთ-ერთი ორგანო. მე სინამდვილეში გაცილებით მეტი ვარ. ამიტომ ეს დამკვირვებლის განვითარება ჩვენში, რომ აი ოკეი, ანუ ახლა მე გავიფიქრე რომ ის მე მაკრიტიკებს, ან იმას არ მოუწონო არ ან არ გამოვა რაღაცა, ან ფოტოში როგორ გამოჩდები. და მე რა მიკარგება ხო რაღაც აზრი, ან იმ მომენტში რესურსთან წოდამა. და არა, დავაკვირდი ამას, რომ აა ოკეი, ანუ ახლა აი ამ ეს სისტემაა ჩართული და მაგიტომ მოხდა ეს და მოდი ახლა აქედან გამოვიდე უცბად და უკავშირდე ჩემს მიზანს აქ რა მინდა რომ ახლა გავაკეთო და უფრო რესურსული ვიყო. და აი ამ ცნობიერების და კიდე სხვა რაღაცების, მოკლედ აი ამ კულტურის შექმნა ორგანიზაციაში, სადაც მე ადამიანებს აქვს შესაძლებლობა, რომ იმიტომ რომ რაღაც ისეთი შიშებიც არსებობს, რაშიც რთულია რომ გაიარო, წლები შეიძლება დაგჭირდეს, რომ მაგ საფრთხესთან მიმართებაში იმუშაო და დაიდენტიფიცირო. ჯერ დააიდენტიფიცირო, რომ აი მეშინია მაგალითად იმის, რომ ხო, მაგალითად ვიღაცას არ ვაწყენინო. აა ეს ძალიან კაია, რომ გული არ ვატკენინო, ხო? და მაგიტომ მე თვითონ პირადად ძალიან მიჭირდა ყოველთვის უარყოფითი ფიდბექის გაცემა. იმიტომ რომ სულ მაგ ექშიში, რომ აი მე თუ ხამ და აი და მაგ დროს ახდება, ანუ ეხა რომ დაფიქრეთ ხო თქვენ თავზე, არის რომ ეს საფრთხეში ხარ და ანუ კაკრას რომ მე ვეღარა აბაუ სიტყვა, იმ სიტყვას ვერ ამბობ რაც უნდა უთხრა. და მე რაც თავარი, ანუ ეს რადგან ემოციური განზომილება, ისიც გრძნობს ამას, რომ რაღაცაშია აქ საქმე. და კიდე უფრო დიდ აურზაურს იწოს და მე ხო იმასაც ხო ეს სისტემა აქვს. და ისიც ხო ხდება და მე ისიც მაიმუნი ხდება და ორი მაიმუნი ერთმანეთს ვერაგებინებს, ვერაფერს და ნუ ეს ახლა მაიმუნი ხუმრობით თქვით, მაგრამ მე ეს შეიძლება რაღაც დაგროვილ კონფლიქტებში წენაში გადავიდეს და მე რომ ვამბობდი რომ გულდა წყვეტა მაგ ხოლმე იმაზე რომ აი რაღაც გენიალური იდეები არსებობს და მე ადამიანები ამის გარშემო ყოველდღიურ ამბავში ვეღარ უკავშირდებიან, სიმდვილეში იმიტომ რომ აი ეს არის 99% ჩართული და ეს იდეა რომელიც აი ამის პროდუქტია და რაღაც ის შექმნა უნდა ძალიან მარტივად გვეკარგება, იმიტომ რომ აი მე ძალიან კი მომწონს ამ ჩემი ის რა ქვია ლიდერის თუ რა ვიცი მენეჯერის იდეა და აი მაგარი ხედვა არის რომ ეხლა მან მივიდეთ ეგ გავაკეთოთ და უმეც მაგრამ გამისტორდება რაღაც, მაგრამ აუ რა ვიცი რაღაცნაირად მეუბნება ხოლმე რაღაც, ან კიდე მავალებს ხოლმე რაღაცებს ისე გაკეთებაც არ მინდა, ან ფიქრობს ჩემზე რომ აი ბოლომდე არ არის პასუხისგებლობით ჩართული და ბოლომდე არ კიდებს ამას ხელს და ანუ ეს რაღაცეები გვიგროვდება ორივეს, მე უკვე რაღაც საფრთხის შემცველი კონტექსტებით შემოდის და საბოლოოში ჩვენი რესურსი, აი რასაც საუბრობდით რომ აი პოტა ადამიანის პოტენციალი რამდენად აქვთ საქმეში, ნელ ხება, მე ვიღაცა ოკეია რომ აი იმაზეც გაჩერდეს და ან კიდე თანამშრომელი დაიტოვოს, ვიღაც არ არის ოკეი და დაჟე ლაპარაკეს გარეშე, შეიძლება ადგეს და წავიდეს. მე სხვაგან ემართება ზუსტად იგივე რაც აქ, იმიტომ რომ აქ იმ შიში და იმ დისკომფორტში არ გაიარა, ხო? აი რაღაც კომფორტის ზონის დატოვებასაც ვეძახით სიმდვილეში, ეგ არის რომ რაღაც შიშია რომელსაც ხედავ და ანუ ხედავ რომ ეს შიშია და ფსიქოლოგიური შიშია რაც თავარია, ფსიქოლოგიური საფრთხეა
და მე ხო ადამიანი ვარ, ხო შემიძლია რომ თქვა რომ ამით არ მოუკოდები და ამ საფრთხეში გავიარო, ანუ ამ შიში გავიარო, ხო? როგორ მე და იმ კონკრეტულ მომენტში რას ნიშნავს ამაში გავლა, ეს ყველასთვის ინდივიდუალურია, ხა. ვიღაცისთვის შეიძლება იქ რაღაცის ხმამაღლა თქმა იყოს საჭირო, რაც შეიძლება უცნაურად ჭღედას, ვიღაცისთვის შეიძლება პირიქით პოზიტიური რაღაც, ანუ ძალიან მრავალფეროვანია. მაგ რეცეპტებში არ გადავალთ, უფრო ვილაპარაკებ, ფოკუს დავსვავ იმაზე, ანუ რა არის შინაგანი მდგომარეობა, ანუ და რომ ვამბობთ ლიდერის როლს, აი ისე არ გავიგოთ, რომ აი ახლა წავიდე და ყველას უთხრა, რომ აი ესე და ვასწავლო და დავმოძრო. ანუ სინამდვილეში ყველაფერი იწყება ისე ლიდერით, ხო? გინდ ლიდერი იყოს და გინდ ნებისმიერი ადამიანი. ანუ მე ხარ ამდენს არ უნდა რა ვიცი მივიდე და რაღაც ჩემი გუნდის წევრს ველაპარაკო, რომ აი ესე ვქნა და ესე ქენა. ანუ მე თვითონ თუ ამაში არ ვარ, მე თვითონ თუ არ ვამუღამებ, რო აი ეხლა მე რა გამეპარა, აი ხა რა არის რა საფრთხე აღიქვა ჩემაგონებამ საფრთხედ, ან აი ხა რა დისკომფორტი მაქვს ამ ფიდბექის მოცემის დროს და ეს თუ არ გავაზიარე, ანუ ამაზე თუ არ ვიმუშავე, ანუ უბრალოდ ლამაზად დაწერილი ფრაზებია ეს ყველაფერი. ამიტომ ლიდერის როლი ზუსტად ეგ არის, რომ ხო. მე მახსოვს ჩემი გუნდის წევრმა, რომელიც ჩემ დაქვემდებარებული იყო. ერთხელ, ანუ მესმის, რომ მაგ შემთხვევაში შეიძლება უფრო მარტივი იყოს მიღება რა, მაგრამ ანუ ისეთ ფიდბექი მომცა, ოღონდ აი ძალიან კიმნეულ თემას შეეხო ჩემთვის რა. მაგრამ აი ისეთ ფიდბექი მომცა, იმხელ ენერგია მომცა. ანუ შეეხება და კონკრეტულად იმას, რომ მე არ ვიღებ სათანადო პასუხისმგებლობას რაღაც გადაწყვეტილებების მიღების დროს და მარტივად გადავულოცავ ხოლმე მაგალითად კომპანიის დირექტორს. და ეს ჩემთვის საკმაოდ მტკივნეულია, იმიტომ რომ მე ماشي მქონდა ამბიცია, რომ აი მე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და თან ეგ მან რომ ითხრა, ანუ იმიტომ რომ მასთან არ მქონდა მარტივი ურთიერთობა მაშინ, ანუ აი ხარო ეხასო წამოდგა, ცოტა მაჟრიალებს რა, ანუ ამ გადმოსახედიდან. მაგრამ ეს ისეთი სავსე გულით და გულწრფელობით და აი მოძღვნით, აი საჩუქარივით გამიკეთა, რომ რაღაც კონკრეტულ სიტუაციაში დამანახა და ვიცა, რომ აი შენ ეს რო გააკეთე და მე ეს ჩემი აზრით ამით შენ აიღე პასუხისმგებლობა და ამას ხშირად აკეთებ ხოლმე და კიდევ მაგალითი მოიყვანა და მითხრა, რომ ჩემი აზრით იმით, რომ შენ არიღებ პასუხისმგებლობას და ეგეთ გადაწყვეტილებებს შენ თვითონ არიღებ, შენ თავს ართმევ შესაძლებლობას, რომ გაიზარდო როგორც ლიდერი. მაშინ როცა მე ვხედავ და მჯერა, რომ შენ ძალიან ძლიერი ლიდერი შეგიძლია იყო და ხარ. და ანუ ეხაც მაჟრიარებს მაგაზე რა. იმ ხელ ენერგია მომცა ამან, რომ ჯერ ერთ ძალიან კონკრეტულად მითხრა რაღაცები, ყველანაი ჯაჯმენტის და რაღაცების გარეშე. და მეორე კიდე დააკავშირა ანუ შემთხვევით რაც არის მნიშვნელოვანი რა და თან გულწრფელი იყო და ამიტომ ფიდბექსზე როცა ვსაუბრობთ ხოლმე და ეგ კიდე ცალკე თემა არის. ძალიან მნიშვნელოვანია აი ადამიანთან ყოფნა, რომ აი იმისთვის რა არის მნიშვნელოვანი. აი მახსოვს ასევე ჩემი ერთი თანამშრომელი, რომლისთვისაც იმ მომენტში ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც ცვლილებები ჰქონდა ცხოვრებაში და ძალიან მნიშვნელოვანი იყო სწრაფი ფინანსური ზრდა. და ნუ ხა რადგან მისი უფროსი ვარ, რა თქმა უნდა, ეს რაღაცა თან ხელფასის მომატება და რაღაცა, ნუ ჩემი და კიდე რამდენიმე ადამიანის გასაზრდელი ამბავია. ხო და იმ პერიოდში ისე მოხდა, რომ რაღაც რამდენჯერ მე მოხდა, რომ რაღაც დაგეგმაში ქონდა ხარვეზები რა, ანუ რაღაცებს ვერ გეგმავდა. აი, ხოცი ეგეთი ადამიანები არიან, ვიღაცები, ვინც აი ჩამოწერენ ყველაფერს და დღის ბოლომდე ყველაფერს ჩამოაწიკწიკებენ და არიან, ვინც აი შედარებით ქაოტურად, ანუ აკეთებენ, მაგრამ აი მაინც ესე ისე მოქნილად რა. ეს უფრო ამას მიეკუთვნებოდა. ხო და მაშინ დავინახე ეგ, რომ აი ამაზე მინდოდა ფიდბექის მიცემა. და ზუსტ აი პირდაპირ ესეთი რაღაც უთხარი, რომ ანუ ხედავ რამ ხელა რესურსი გაქვს, რომ ო და ხა რა სიტყვებსაც არ უნდა ველაპარაკო, მთავარია რომ იმ მომენტში ის ადამიანი გრძნობს, რომ მისთვის ეუბნები. ხედავ რამ ხელა რესურსი გაქვს რაღაცების კეთების, ანუ ყველაზე მეტ საკეთებდა, ყველაზე პროდუქტიული იყო, მაგრამ თან ხედავ რამდენად გეკარგება ენერგია და რესურსი დღის ბოლოს აი ამ ქაოსში ყოფნის გამო, იმიტომ რომ დილით არ გეგმავ და მე ამ გეგმას არ მიყვები. და ვფიქრობ, რომ შენ თუ ამას ისწავლი, ეს შეიძლება გახდეს შესაძლებლობა, რომ შენ დამატებით სხვა პროექტებიც აიღო და მე შესაბამისად შენი შემოსავალი გაიზარდოს. და ეს იმდენად ცხადი იყო, რომ ანუ მე მართლა მინდოდა, რომ იმ ადამიანის შემოსავალი გაზრდილიყო და მართლა მინდოდა, რომ ნაკლები სტრესი ქონოდა და უფრო მეტი რაღაცები მოესწროდა. ეს ხო win-win არის რა. მაგრამ ადამიანი უნდა ხვდებოდეს, რომ ამას მისთვის ეუბნები და იმ მომენტში რა თქმა უნდა მეც ქონდა შეშ
ხამას რაღაცას ვეტყვი და ეწყინება და ვაფშე წავა და რაღაც, მაგრამ ანუ რაღაც მომენტში მოახერხე და მაგაში გავიარე და აი პრეს რა მინდა აი ხა ამ ადამიანისთვის, აი რა შემიძლია რომ მიუცე და რა არის ეს ჩვენთვის, ვინ ანუ მე რა მინდა იმას რა უნდა და სად შეგვიძლია რა შევხვდეთ რა, მაგრამ ეგ რაღაცები მოდის მხოლოდ მას შემდეგ, რაც აი სახელს დაარქმევ, აი რასაც ახლა ვაკეთებთ, რომ აი ეს აა თურმე ამის ნიშნია რომ დაიშლებიან, წავლენან, ჩემზე იტყვიან რომ ცუდი უფროსია, ან ესა ისა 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 და ანუ მაგას რო გადააბიჯებ, მე რა უფრო ამის რესურსი გაქვს რომ მოიფიქრო რა აბა ახლა თავი გასაღები მანდ მაინც არის ის რომ მე თვითონ ხედავდე რა შიში მაქვს ახლა გინდ უარყოფითის გინდ დადებისთვის მიცემის ან მიღების ამ შიში გავიარო ანუ ვიყო რესურსული და როცა რესურსული ვარ იქ სიტყვები თავში თმოდის ანუ იმიტომ რომ ჩვენაც არ უნდა ვილაპარაკოთ რომ აი ჯერ ესე თქვი და მე რე ისე და მე რე ის ანუ ეგ იგრძნობ ანუ ადამიანთან ემოციურ კავშირს თუ ამყარებ და ისიც და შენც ამ რაღაცა უსაფრთხო ფსიქოლოგიურ სივრცეში ხართ ა მე როკომარტივია ყველაფერი თავისით ხდება